გამარჯობა, დღეს არის დაახლოებით 14 წელია, რაც ვეწევი სიგარეტს და დღეს გადავწყვიტე, რომ გავანებო საერთოდ. მივიღებ ყველანაირ რჩევას, თუ თქვენ გავანებეთ სიგარეტი, იმიტომ რომ არ წარმომიდგენია ჩემი დილა სიგარეტის გარეშე. მე ვეწევი დაახლოებით დღეში ორ ყოლოფს, რაც რეალურად ძალიან ცუდია, არა მხოლოდ ჯანმრთელობისთვის, ასევე ფინანსურად. როცა დავითვალე 14 წლის განმავლობაში მე რო გადამეტო ეს თანხა, გამოდიოდა ამ თანხით მართლა ათასი რაღაცის გაკეთება შემეძლო. ეხლა შეთვალეთ, რომ ჩვეულებრივად დამწვარი ფულია. თქვენ გაქვთ განებებული და იცით როგორ, რანაირად მხოლოდ ეს რო აი გადავწყვიტე და დღეს ვერ მოვწევ, მართლა არ მშველის, იმიტომ რომ ვცდილობდი, არ გამომდის. მქონდა ცდა აიქოსით განებება, ტაბექსის ტაბლეტებით არ მშველის. ერთ კვირაში გაგაგებინებთ შევძელი თუ არა, თუ შევძელი როგორ, რანაირად, როგორ გრძნობ თავს და მადლობა ყველას, ვინც დამიწერთ. მივიღებ ყველანაირ რჩევას.